მთავრობა ქვეყნის უმთავრეს საფრთხეთ რუსეთის მხრიდან კვლავ მორიგ სამხედრო აგრესიას ასახელებს, თუმცა ამ ფონზე საქართველოს შეერაღებული ძალებიდან დათხოვნილი კვალიფიციური ჯარისკაცების რაოდენობა არიკლებს. საგანგაშო მაჩვენებლის ერთი მაგალითი ვახტანგ გორგასლის ორდენის კავალერის ისტორია, რომელიც შეერაღებული ძალების ნაცვლად დღეს სოფლის ექიმად მუშაობს. არმიიდან დათხოვნილი სამხედრო ექიმი ხელისუფლების მხრიდან ჯარისკაცის ხელოვნურად დაკნინების მეთოდებზე საუბრობს. 47 წლის ლაშა ქოიევა სოფლის ექიმია, მეოთხე წელია პანტიანში ადის და ადგილობრივებს სამედიცინო დახმარებას უწევს. თადარიგის ვიცე-პოლკოვნიკი, რომელიც შეიარაღებულ ძალებში დაარსების პირველივე დღიდან ირიცხებოდა და ტერიტორიული მთლიანობისათვის წარმოებული ყველა ბრძოლის მონაწილეა, რუსეთ-საქართველოს 2008 წლის საბრძოლო მოქმედებების შემდეგ ჯარიდან დაითხოვეს. შენ თუ კრიტიკულად უდგები იმ პროცესებს, რომლებიც ვითარდება, შენ ხარ მიუღებელი. თუ მიუღებელი ხარ, გიშვებენ. თუ გიშვებენ, ისინი უშვებენ იმ ნაწილს, რომელიც აზროვნებს. ვინც შეეგუება, მერე რა რო ხდება, მე ხო კარგად ვარ, ხელფას ვიღებ კარგს, დაზღვეული ვარ, ისამ აქ, ესამ აქ, რაღაც პრივილა, ამიტომ იმას სამშობლო არ ადარდებს. არმიიდან დათხოვნამდე ლაშა ქოიევა საველე ჰოსპიტალის უფროსი და სამედიცინო ბატალიონის მეთაური იყო. ომის დეტალებს არ იხსენებს, თუმცა ამბობს, რომ მართვის პრობლემები 2004 წლიდან დაიწყო. საქართველოს დღეს ყავს პოლიციის ტანკიანი დანამატი. ჯარი ხო არ არის მაინც და მაინც, რაც კარგი ჩაცმულობის, კარგი ნაკვებობის, კარგი შეერაღების ბიჭებმა მაგარი კარგად იშაგავეს რუსთაველზე და მაგარი კარგად იღრეალეს ვაშა. როდესაც ჩაუვარეს ქვეყნის პრეზიდენტს. ეგ არ არის ჯარი. ყველაზე გულდასაწყვეტი ვიცე-პოლკოვნიკისთვის სწორედ შეერაღებულ ძალებში ჯარისკაცების მდგომარეობაა. არის რაღაც ტენდენცია, რომ შეერაღებულ ძალებში სამხედრომ გადაწყვეტილება ვერ უნდა მიიღოს. მერე ის გავრცელდა შემდეგზე, რომ აი სამხედრო სულის კვეთება და რასაც ქვია სამხედრო ხო მოსპეს, მერე გაჩნდა მეორე მომენტი რა. უნიფორმჩაცმულმა ადამიანმა გადაწყვეტილება ვერ უნდა მიიღოს. მოხდა ყველაზე საშინელი, რაც შეიძლება მოხდეს ჯარში. სამხედრო დაკნინდა. ლაშა ქოიევა პირველი არ არის, ვინც შეიარაღებული ძალებიდან დაითხოვეს. ბოლო წლების განმავლობაში არმიაში აღარ ერიცხება ოფიცერთა ნაწილი, რომელთა მომზადებაში საქართველომ და მისმა დასავლელმა პარტნიორებმა, ძირითადად კი შეერთებულმა შტატებმა, მილიონობით დოლარი გადაიხადეს.